ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მმართველი პარტია ყრილობებისთვის ემზადება ღონისძიებები ერთ დღეს 1 სექტემბერს არის დაგეგმილი. ამ დღეს ნაციონალური მოძრაობა 11 ქალაქში ერთდროულად 11 ღონისძიებას გამართავს. პარტიის პრესპიკერი განმარტავს, რომ ყრილობებზე მხარდამჭერებს საარჩევნო პროგრამასა და პრიორიტეტებს გააცნობს. ამ ქალაქების ჩამონათვალი დაგვირგვინდება ქალაქი თბილისით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ თითოეულ ქალაქში საარჩევნო ყრილობაში მონაწილეობა მიიღონ შესაბამისი რეგიონის პარტიის შტაბის წევრებმა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა. ქალაქ თბილისში კი შეიკრიბებიან მხოლოდ თბილისის ორგანიზაციის წევრები და მხარდამჭერები. წინასაარჩევნოდ შექმნილ საინფორმაციო ვებ-გვერდს ახალი მიმართულებები დაემატა. ელექშნ.ჯი-ამ, საიტზე არჩევნებისა და ამომრჩეველთა სიების ინტერაქტიული რუქები გაჩნდა. თუ ვებ-გვერდზე შეხვალთ, გაეცნობით ბოლო 6 წლის განმავლობაში გამოქვეყნებული სიების ანალიზსა და 2008 წლის შემდეგ ჩატარებული არჩევნების შედეგებს. შეგახსენებთ, რომ საინფორმაციო პორტალი ენდიაისა და ჯამფ ხელშეწყობით არასამთავრობო ორგანიზაციებმა შექმნეს. წინასაარჩევნო პროექტს შვედეთის განვითარების სააგენტო აფინანსებს. აღნიშნული ვებ-გვერდი საინტერესოა როგორც პოლიტიკური პარტიებისთვის, ასევე მედიის წარმომადგენლებისთვის და მკვლევარებისთვის, ანუ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც დაინტერესებულია არსებული წინასაარჩევნო პერიოდით, გასული არჩევნების შედეგებით და ასევე საარჩევნო ტენდენციებით. ჩვენ გვწამს, რომ პოლიტიკური პარტიები ამ მონაცემებს გამოიყენებენ. დაემატა ახალი ფუნქცია, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, პირველ რიგში იმისთვის, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა გააკეთონ გარკვეული ანალიზი წინა წლების განმავლობაში, თუ რა აქტივობები იყო, ყავდა თუ არა მხარდამჭერები, რამდენი მხარდამჭერი ყავდა გარკვეულ რეგიონებში და ამის შემდეგ მათ შეძლონ თავიანთი მომავალი პოლიტიკური სტრატეგიების დაგეგმა. ეს ვებ-გვერდი იძლევა შესაძლებლობას, რომ არჩევნების შედეგების შესახებ, ასევე გამოცხადების შესახებ ინფორმაცია იყოს ასახული ამ ვებ-გვერდზე და ძალიან სწრაფად მოხდება ამ ინფორმაციის განთავსება, გამოჩნდება რომელ რეგიონში რომელი კანდიდატი ლიდერობს და დაახლოებით რა შედეგები არის.